ფოზიციური საკითხი აქციეს ამად. უბაზები. ქართველებს აღარ აგვაქვს. დიდი ხანია ეს ქვეყანა აღარ არის ვაჟა-ფშაველას და ვეფხისტყაოსნის ქვეყანა. დიდი ხანია. ეს არის ნაცარქექიას უკეთეს შემთხვევაში ნაცარქექიას ქვეყანა და როგორ დიადი სააკაშვილი რომ მართავდა მაშინ არისო აღშენებლობის ხანა ვერ გავიგე. როცა დასავლეთის ვარსკვლავი მართავდა მაშინ არისო? მაშინ ნაცარქექიას რას უწუნებს? ჯერესელი დებილია ხო? ნაცარქექია მაგარი როჟა ძაან და დაამარცხა მხელადები. ყველაზე გამჭრიახი პერსონაჟი არის რაც არსებობს ფოლკლორში ზოგადად. ნაცარქექიას ესე მოხსენებს. აა ეხლა გეგმაზე საუბრს. ნახე რა საინტერესო გეგმა აქვს წავიდა. ცა უნდა გააკეთო, უნდა შეძლოს ის, რისი შეძლება არ შეუძლია დღეს. რა არის გამოსავალი კითხვა? პირდაპირ ყველამ უნდა გააუქმოს თავის პარტია და ერთი დიდი მოძრაობა უნდა შეიქმნას. მოძრაობა პოლიტიკურზე არიან ამის გამკეთებლები. ამის გამკეთებელი არ არის ქართული ოპოზიცია. ხო და ხო და რა მაგას ნოლებმა ნოლები რო შეაერთო, დიდი ნოლი არ გამოვა? ინგამ შეაფასა რომ არ არისო გამკეთებული კითხვა დაუსვა. არა, არ არისო, ინგამ ხო იცი, ინგა პოლიტოლოგია. დასვა. წერტილი დასვა რა. ანუ ყველამ უნდა გააუქმოს პარტია, სიმწრის ბიჭო ხაზარაძეს მილიონი. ბავშვი დავითო, ოტო რაღაცებს იცი. ეგრე არის, ხო ძალა ერთობაში ეგ არის, ხო? 12 პარტია არის ხო გაერთიანებული? ასაობ, ეხა იაგო ხუჩიას რო უთხრა პარტია გააუქმო, თვალებს ამოკაცა. არა, მაჭუტაძეები და ეგენ როგორ გრიგოლაშაძის პარტიაში გაერთიანებული. მაჭუტაძის პარტია რაღაც პარტია აქვს. კი. კლინჯაფინების პარტია თუ რა. აჰო, რა აღარ მახსოვს, როგორ დამავიწყდა ეგ მაგრამ მიდღდება ეგ. შენ არ იცი მაჭუტაძის პარტია? მახსოვს რა, რაც ერქვა. თაკოს ხო აქვს უძლიერეს პარტია. ო, თაკო, თაკო არ გააუქმებს. კანონი და სამართალი. Law and justice. აუ, ეხა ნახე ძალიან მაგარი რაღაცა თქვა შეხედე. არჩევნების შემდეგ დადგებოდა პოლიტიკური შედეგი. პოლიტიკური შედეგი ნებისმიერ შემთხვევაში ან ხელისუფლება დამარცხდებოდა და წავიდოდა ხელისუფლება, ან ოპოზიცია ამ სახით შეწყვეტს არსებობას. ეხა ფიქრობთ, რომ განლევის რეჟიმშია ოპოზიცია? სერიოზული დემოტივატორია გუბაზი ძმაო. კიდე ერთხელ არის აწევი მელიას გამარა, მელიას აღარ აქვს ძალაუფლება. წავიდა, ეხა წავიდა და ბოლო. ოპოზიციის არჩევნებში ხმა მოქცა. უფროსურად ბიზნეს მიცა წინააღმდეგ, ბიზნეს წინააღმდეგ მიცა ხმა. აგერ ამ ადგილობრივ არჩევნებში წინააღმდეგ მიცა, მაგრამ ჩვენ ვერ მოვემსახურეთ ამ გამარჯვებას. გამარჯვებას ვერ ვიფორმებთ, გვიჭირს. რატო თქო ამას გეკითხე? არა, სრულფასოვნების კომპლექსი გვაქვს. ბიჭო, ნაცური აღარ არის გუბაზის საუბარი ეგეთი. ცალს აი ცოტა ბიჭო მაგუთი მე მაქვს ტრაქსა თამაშებს კი ბატონო აუ რამხელა ქარი პროსპექტები ზანზარებს ბიჭო მე მაქვს მაგარი დერსკი იდეა არ უხდიან ფულს და გადავიდა შეტევა მეც მაგას ვამბობ ეგ თქვი გასო გასამბობ არ უხდიან და ელო და ელო და ტალონებს არ მოუვიდა თქვენი დედავა და მოუვიდა და დაიწყო ხმა. კი, ეგ თქვი. ცოტა მიშასაც მე გითხარი. Ну, არა, მაგრამ მოსინჯანია და ხაშლამა დაიდოს. უბრიგანდი დაიწყადაც გამწა. აქ სოთროდენს, აქუსთან რო იყო და იქ რო თქვა რომ გიორგი სააკაცრიდება საქართველოს, მაგრამ არ არისო. კი, გასკი არ არის. მაგრამ რომ მიშასგან რაღაცაზე ნაწყენია ძმაო ეს კაცი არ მიუვიდა ტალონები. სხვა დროს იწყოდა რომ გიორგი სააკაძე გუძის ციხეში. აი ხა თქვა რომ გიორგი სააკაძე ჭირდება ქვეყანას და არ არის გიორგი სააკაძე. აა სადარ მაგ მილიონები თორე აი ხიც ჩემსაც ხო გავისწორებდი. რას გაიწებდი? რა რას გავისწორებდი? მეყოლებო. ჯობია არ თქვა რა. ხა მართლა უჭირს და შეა და შენ რა შედახარჯავდი მაგ მილიონებს? უბრალოდ მეყოლებოდა თქო ვიყიდიდი ეხა. შენ ჯერ ესეთ დაიწყოთ იქიდან რომ მილიონები რატო გიდა მაგით. შენ ძალიან ძვირი ხარ. არა არა რო დაარდამენანოს ეხა ბოლო პული თუ მივეცი გუბაზე. რამდენი ღირდეს? შენი აზრი 5000-ად ხო ვიყიდი გუბას თვეში? იყინი თვეში რას მოკა გალიაში გინდა ჩასვა? არა, სალაპარაკო და ის თემები რომ არა, აი გასახის კონტრაქტს გაუფორმე, პროსტა მაინტერესებს. რო დაცდა რომ ბაზურიზე მაგარია ანალიზის უნარი არა ის არა. არა, თქო ჩემ თუ ბიზნესი მეკნება და რაღაცა კონტენტ მენეჯერი იქნება იმას გააპიარებს და ინფლუენსერი. არა, არა, ეგ რიჟა ბაზარი. ბიჭო, ვეთქვი რომ აი ეს პროდუქტი გამეთიარე. ადი შენ ეხა ინგასთან და რა? კი. არა, აი ეხა, ეხა რასაც. ეხა? გუბაზეს TikTok-ებს არ ჩააწერე. ი როგორ არა TikTok TikTok როიცხ ჩემო TikTok-ელოვე ჩემო TikTok-ელო TikTok TikTok ო TikTok-ელო უნდა თქვა ჩემო TikTok-ებო ის მაგარი კაცია მაგას ჩვენ დაუბრუნდები ვიღაცაზე ვამბობ ჩვენ საყვარელ კაცზე და გურიშეშვით დავიდა დედლებო დედლებო გურიშელი ლიჩინი საბაკა სპორტი ახლანე საბაკა არ მე არ მეკუთ ის თხოვთ და ბოდიგარდი რო იყოს შენი?
ვიმჯო აგეთ იქნება ჩემი დასაცავი. ცუდი ბოდიგარდი. აი ჩემი დასაცავი იქნება აქ. რო გეუნა. ფეხით კი ოდღეს ვერ დაგიგზავნე. აბრუდა არა დარეკავს. არა დარეკავს კი არა ზარც გამოუშვებს. გზაში მომიწევა. შენ რომ უნდა დაურეკო და ისმის რომ აუ ქვი გუსლიმ ტკივა რა და თორე ხოიცი მანდა ვარ.